კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით. თქვენ უყურებთ დილის გადაცემა განთიადზე და ახლა გვესაუბრება დეკანოზის ზურაბ ცხოვრებაძე. დაგვაწერთ მომო. გილოცავთ მაგას დაწყებას. მეც გილოცავთ და ბუნებრივია რომ უწუნებია ერთმანეთს ულოცავთ მარხვის დაწყებას ხანდახან არა ეკლესიური ადამიანებს შეიძლება ეს ცოტა გასაკვირი იყოს იმიტომ მარხვა მით უმეტეს დიდი მარხვა ეს გარკვეულ ღვაციტოს გარკვეულ რაღაცას იკლებს ადამიანის საკმაოდ რთულიც არის ზოგ შემთხვევაში მაგრამ ეს გარეგნული სირთული არ შეედრება იმ სულიერ სიხარულს იმ სულიერ სიმსუბუქეს რომელსაც რომელიც ეუფლება ადამიანს ანუ სულს ისე უხალია მარხვა შემდეგ უკვე თანდათანობით ამას გძნობს სული რომ ნამდვილად მისალოცია ხოლმე და ხა ეს დიდი მარხვა განსაკუთრებული არის ყოველას დიდი სულიერ სარგებელი სწორედ დიდი მარხვის დროს არის ხოლმე და რაღაც თქმა უნდა გასაკვირი აქ არაფერია უბრალოდ ჩვენს მაყურებელს შევახსენებთ ერთ რამეს რომ ამ კვირაში არის მსახურებები ტაძრებში აი დილიდან მეიწყება თუმცა წირვები არ არის ეს მინდა თქვა გარდა ოთხშაბათი პარასკევისა როცა პირველ შეწირულის წირვა ტარდება და არა იოანე ოქროპირის წირვა როგორც ჩვეულებრივ სხვა პერიოდში არის ხოლმე წლის მაგრამ მსახურებები არის, ლოცვები არის და განსაკუთრებით უნდა გამოყო ჩვენ ანდრია კრიტელის სინანულის კანონი, რომელიც უფრო საღამოსკენ იმართება ხოლმე სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ეკლესიებში და ეს ლოცვები, კრიტელის სინანულის კანონი, კრიტელის სინანულის ლოცვები არა იკითხება წელიწადში ერთხელ, აი დიდ მარხვის პირველ ორ შაბათს, სამ შაბათს, ოთხ შაბათს და ხუთ შაბათს. აი ეს დღეებია, როცა იკითხება ხოლმე და რაღაცა განსაკუთრებული სიტყვებია ამ ლოცვებში. აი მათ და ქვასაც კი დაადნობს ისეთი საოცარი რამ არის და საოცარი სულის ცოდნი დაწერილი, აი მათა სული რო იცის ადამიანის, აი წმინდა მამა ანდრიამ ისე არის ეს დაწერილი და შეეცადეთ რომ არ გამოტოოთ ეს ლოცვები, შეეცადეთ რომ დაესწროთ თქვენ ტაძარში თქვენი სახლების ახლოს ხო მქონე ტაძრებში, ანუ იქ განსაკუთრებული მადლია ხოლმე, ხა რა თქმა უნდა, ყოველთვის ტაძრის ლოცვას, ეკლესიის ეკლესიურ ლოცვას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, მაგრამ თუ რაღაცა მიზეზის გამო, ავადმყოფობის ძირითადად ალბათ ან რაღაცა სხვა მიზეზის გამო ადამიანი ვერ დაესწრება ამას, ჩვენი ტელევიზია ერთსულოვნება იძლევა იმ საშუალებას, რომ მოისმინონ ეს ჩანაწერი, წინა წლების ჩანაწერი, ტაძარში გაკეთებული ჩანაწერი ადამიანები მას სახლში. ახლა ჩვენ ტელევიზიაში 17:13 წუთია დაახლოებით აი დღეს პირველ მსახურება და მე ასევე დაახლოებით პირველ ნახევარზე რატომ ამბობ დაახლოებით საინფორმაციო განმეორება რომ დამთავრდება შემდეგ დაიწყება და ვისაც გადახვევის რეჟიმი აქვს მისთვის კიდე უფრო ადვილია კიდე ერთხელ მეორედ 17:13 წუთია ეს და გადაახვევს და მოისმენს თუ კი სახლში ეჩვეულებრივად ისე დადგებით ეს მოისმენთ ამ ლოცვას რაღა თქმა უნდა სარგებელს მიიღებთ და ნუ ვიცით რომ ეხლა ეს მარხვა განსაკუთრებულია განსაკუთრებული ღვაწლს იმატებს ადამიანი და რაღა თქმა უნდა თქვენ მოძღვრებთან შეთანხმებით შეეცადეთ რომ ესეც გააკეთოთ ეხლა დღეს სწორედ ისეთი თემა შევარჩიეთ რომელიც შეეფერება მარხვას ჩვენ ეს თემა უკვე ამ თემას საუბარი ჩვენ უკვე დავიწყეთ სწორედ გარკვეული ხნის წინ იმიტომ რომ ამზადებდით ადამიანებს და ჩვენ ემზადებოდით მარხვას ეს გახლავთ ლოცვა ესე იგი ლოცვა არის მთავარი იარაღი ქრისტიანისათვის და რა მძიმე სანახავია გულსაკლავის სანახავია როდესაც ხედავთ ხვდები ადამიანს რომელიც ლოცვას საერთოდ არ იციან ესე იგი ლოცვის მნიშვნელობა არ იციან არც ლოცულობენ თითქოს არც არანაირი კავშირი არ აქვს ლოცვასთან ეს მათ თითქოს არ ეხებათ არა და ოდითგანვე ეს ლოცვა იყო ძალიან მნიშვნელოვანი და როგორც უკვე გითხარით პირველი რასაც სწავლიდნენ ბავშვებს რომ იბადებოდა ცოტა წამოიზრდებოდა ოდნავ გონება და ცნობიერება მიეცემოდა ეს იყო სწორედ ლოცვა პირველი სიტყვები მაშინ რაღაც ეს იყო უფალო შემიწყალე იყო ან უფალო იყო და ესე იზრდებოდა ადამიანი დედის ძესთან ერთად ითვისებდა ამ ლოცვის სიტყვებს ჩვენ როგორც უკვე გითხარით რაღაც საკითხებზე ვისაუბრეთ ამიტომ დღევანდელი საუბარი გაგრძელება იქნება ყველაფრის და ესე იგი ლოცვას აქვს როგორც ადგილი აი სად ლოცულობენ ისე მისი მდგომარეობა რა მდგომარეობაში აი მძოს ადამიანი ნუ ეხლა ლოცვა შეიძლება ჯერ ერთი ყველგან ეს უნდა ვიცოდეთ ჩვენ
როდესაც ქრისტიანი ლოცულობს, იგი ცდილობს, რომ აღმოსავლეთისკენ დადგეს, ანუ პირით აღმოსავლეთისკენ არის, ღვთის მხარი არის ეს აღმოსავლეთი, თუმცა რაღაც მომლოცვა შეიძლება ყოველგვარ. ისე უნდა წარმოვიდგინოთ, რომ მხოლოდ აი ამ მიმართულებით თუ არ გახართ, ესე ვერ ილოცებ ახლა ჩვენ. დღის გამობა შეიძლება მოძროდ, შეიძლება სხვა ადგილას ვიყოთ და ყველგან შეგვიძლია ჩვენ გულის მიერი ლოცვა ქონდეს, შინაგანი ლოცვა ქონდეს. მაგრამ რა თქმა უნდა, თუკი ჩვენ სახში ვართ, უჯობესია ჩვენ დავდგეთ ჩვენ ხატების კუთხეს და რომელიც სწორედ რომ აღმოსავლეთის კედელთან კეთდება და ხატების კუთხეს თუკი ეს შესაძლებელია სახში ისეთ ადგილას ვაკეთებ ჩვენ ვაწყობთ სალოცავ კუთხეს რომელსაც სადაც უფრო მეტი სიმყუდროვია. უფრო ადვილად მოვიხერხებ ჩვენ ლოცვას. მაგრამ რა თქმა უნდა, განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ტაძრის ლოცვას. ესე იგი ტაძარში ლოცვის მოსმენას, ტაძარში ლოცვის დაკითხვას, იმიტომ რომ აი წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს, რომ მიდი ტაძარში მაშინაც კი, როცა იქ საზოგადო მსახურება არ არის. იმიტომ რომ იქ რო შედიხარ, ყველა ეს ფოთი რაც არის ერში, რაც არის ამ ქვეყნის ცხოვრებაში, თითქოს ტაძრის კალიბჭესთან რჩება. და შენ რაღაცა სიმშვიდე და გეუფლება და მით უმეტეს ეს ამათ შენ გძნობ მაშინ, როდესაც იქ მიდის მსახურება. და თვითონ ტაძარი, აი ნაკურთხი ტაძარი, განსაკუთრებულ მადლის შეიგძნობს იქ ადამიანი და ადამიანის ეხლა სასულიერო პირებთან ერთად ხდება ლოცვა და ამაზე ჩვენ წინა საუბრისასაც ჰქონდა საუბარი და ეს კიდევ უფრო აძლიერებს ჩვენ ლოცვას. ამის გარდა არის ეგრეთ წოდებული გარეგნული ნიშნები, რომელსაც მიმართავს ადამიანი ლოცვის დროს. ეს არის პირველ რიგში ესა ფეხზე დგომი. ანუ ფეხზე დგომი ლოცულობს იგი და ამით გამოხატავს მოწიწებას შიშდარის ღვთის წინაშე. თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ესე იგი ეს ფეხზე დგომა თუკი ჩვენ არ შეგვიძლია, ამის გამო ლოცვას არ უნდა მოვაკლოთ. ახლა არიან ადამიანები, რომელთაც სხვადასხვა მიზეზის გამო ფეხზე დგომა არ შეუძლიათ, ავადმყოფობის გამო, უძრულობის გამო. ამ შემთხვევაში შეიძლება ჩვენ დამჯდარმაც ვილოცოთ ან შევანაცოთ ფეხზე დგომა დაჯდომით, თუკი დიდხანს ვერ ავძლევთ. ის კი არა, თუკი საწოლს არის ადამიანი მიჯაჭული, რა თქმა უნდა, ესეც მიზეზი არ არის აიმისოთ, რომ მან არ ილოცოს. ხანდახან გაგვიგია ხოლმე, რომ ჩვენ აი ვერ ვდგები ფეხზე და ამიტომ ვერ ლოცულობ, ანუ აი ახლა ხო ხედავთ, ავათარ წევარ და ახლა ასე როგორ ვილოცო, მაგრამ უფალი ხო ხედავს, რომ ავათარი ადამიანი და არ შეულია. ახლა სიზარმაცის გამო კი არ აკეთებს ამას, არამედ აკეთებს თავისი უძულების გამო, იძულებულია ასე მოიქცეს, ამიტომ იგი მას ამას ცოდვათ არ შეურაცხავს ასეთ მდგომარეობაში ლოცვას. ასე რომ ლოცვა აქაც ეს შეზღუდვა არ არის, მაგრამ თუ კი შეგვიძლია, რა თქმა უნდა ფეხზე უნდა ვიდგეთ. ამ დროს ახლა როდესაც ჩვენ მარტო ლოცულობთ, ხანდახან ხელაპყრობითაც ლოცულობენ ადამიანები, ოღონდ ძალიან მაღლა უნდა აუწიოთ ხელები, რაღაც ხიფში არ ჩავარდეთ, და მღვდელიც მიმართავს ლოცვის ამ სახეს, აი წირვის დროს გინახავთ ალბათ, ყველას გინახავს გარკვეულ მომენტებში, იგი ხელს აღაპყრობს და ისე მიმართავს უფალს. ამ დროს გამოხატულება, აი ფეხზე დგომა თქვა ზეცაში, სახედვა ლოცვის დროს ან ხელების აპყრობა, ეს არის იმის გამოხატულება, როგორც მამები ამბობენ, რომ ჩვენ ყოველგვარ მიწიას წყდებით და ჩვენ ზეცისკენ გადაგვაქვს ჩვენი გული და სული. სხვაშორის სხვა მამა ასე უწოდებს, როცა ლოცვა არისო, ზეცის ჩამოტანა ადამიანის გულში. ესე იგი ჩვენც ავდივართ სადა ზეცაში, ზეცაც ჩამოდის ჩვენთან, აი რაღაც ესეთი მდგომარეობა გახლავთ და ასე ხდება ლოცვა. მაგრამ ლოცვის სხვა სახეც არის, ეს არის პირიქით თავდაბლად, ესე იგი თავის დახრით ლოცვა. ამ დროს უკვე ჩვენ გამოვხატავთ, ესე იგი ჩვენს თავდაბლობას, ჩვენს მოგზალებას უფლის წინაშე და ჩვენ თითქოს და ვიხსენებთ იმას, რომ ჩვენ ვარ ღვთის ქმნილება. ჩვენ არაარსიდან არსად მოგვიყვანა უფალმა, წარმოიდგინეთ, არ ვარსებობთ საერთოდ და გაგვაჩინა უფალმა. ჩვენ ვართ მონა ღვთისა ადამიანი, ეხლა ზოგს ავთხოვს ხოლმე ეს როგორ შეიძლება, მაგრამ კარგი იმ გაგებით, რომ აი ღვთის სამსახურში უნდა იყოს ადამიანი და უნდა ახსოვდეს, რომ მისი შექმნილია და
აი ასეთ მდგომარეობაში ლოცვა, ისე თავდახრით წავერც რო აქ დახრილი ადამიანი, არა, ეს ამას გამოხატავს. და ასევე ამას გამოხატავს დაჩოქება და მეტანია. მეტანია გახლავთ, ესე იგი მოქმედება ადამიანისა, როდესაც იგი ლოცვის დროს პირჯვარს გადაიწეს, წარმოთქვას ლოცვა, თქვა უფალო შემიწყალე, ან უფრო ხშირად უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემიწყალე მეცოდვილი, დაიჩოქება და მოიხრება და ნუ ზოგი თავს შეიძლება შუბლი დაადოს, იატაკ შეიძლება უბრალოდ მოიხაროს ხა და დაადოს. აი ეს არის მეტანია, დიდი მეტანია, მცირე მეტანია არის მოხრა და ხელის მოძრაობა იატაკის მიმართულებით და ესეც არის რა თქმა უნდა თავდაბლობის გამოხატულება და მოგზალების გამოხატულება ღვთის წინაშე. რაც შეეხება პირჯვის გადაწერას თვითონ ლოცვის დროს, პირჯვრის გადაწერით, ესე იგი ჩვენ ჯერ ერთი ვაღიარებთ ქრისტეს მაცხოვრებელ, ჩვენ ღვაც მის ღვაც და ნებას ჯვარზე გაკვრისას, აი ესე ჯვარზე გაეკრა იგი და ამის გარდა კიდე იმასაც უსვავთ ხას, რომ ესე იგი ღვაწლის და შრომის გარეშე ესე ცხონება არ არის, როგორც უფალი გაეკრა ჯვარს გამოგვისყიდა ჩვენ, არა, ჯოჯოხეთისგან გაგვიხსნა სამოთხის კარი, ესევე ადამიანმა უნდა იღვაწოს თავის ცხოვრებაში. აი პირჯვარს რო ვიწეს, ერთ-ერთი აზრი ესეც არის. გარდა ამისა ჩვენ ლოცავთ ჩვენ თავს, ჩვენ სხეულს პირჯვრის გადაწერას, ეს არის კურთხევა დალოცვა საკუთარი თავის, იმიტომ რომ ჯვრის გამოსახვა ჯვრე ჯვარს ბოროც ეშინია, დემოს ეშინია ჯვრისა და რა თქმა უნდა ამით განწმენდა და კურთხევა ხდება ადამიანისა და დალოცვა ხდება ადამიანისა. აი წეგან ჩვენ დამჯდარი ლოცვა ვთქვით და ესე იგი ის მამები, რომლებიც ძალიან ხანგრძლივად ლოცულობდნენ, ბერები ძირითადად, არა, ათონური ტრადიციაც არის ეს და სხვა, არა მარტო ათონური, ისინი აი დასწრებოდნენ სპეციალურ ეს ფორმას, პოზას მიიღებდნენ, ხელებს დაადებდნენ ფეხებზე, მუხლებზე, ესე ქვიოთ და თავს ჩამოწევდნენ, ნიკას ჩამოწევდნენ, ზოგიერთი ამ ნიკას მიაბჯენდა კიდევაც მკერდს და ესე იწყებდა ლოცვას და ეს ლოცვები გრძელდებოდა საათობით და ზოგჯერ ადამიანს საერთოდ ავიწყდებოდა ეს, სად იყო, რა მდგომარეობაში იყო. ერთი მაგალითი აქვს მოტანილია წმინდა მამას ახალგაზრდა ყმაწვილის, ხათაშორო 20 წლის ყმაწვილის ლოცვა, ესე იგი ეს ყმაწვილი ერში იყო, არ იყო მონასტერში, ერთ-ერთ ადამიანს ემსახურებოდა და იგი როდესაც თავის საერო საქმეებს მორჩებოდა, მე ღამე იწყებდა ხოლმე ლოცვას. ღამე იწყებდა ლოცვას და მან ეს ლოცვა ისწავლა მარკოს მოღვაწის, ასე ვთქვათ, ცხსულებებიდან რაღაც აირჩია რამოდენიმე დარიგება და იმ დარიგებას მიყვა. და სწორედ აი ამ შედეგად ერთხელ საღამოს ღამე რო ლოცულობდა, ისეთ იმაში მოვიდა აღტაცებაში, ისეთი მადლი იგრძნო საერთოდ, ესე იგი არამთუ ძილი აღარ გახსენებიო, აი ვერ წარმოედგინე რომ რაღაცნაირად ამ მდგომარეობიდან გამოსულიყო, ესე ვეღარ გძნობდა უკვე მიწაზე იყო თუ ზეცაში იყო. აი წარმოედგინე თქვენ როგორი შეიძლება ძალა მიეცეს ადამიანს ლოცვის დროს, როგორ რაღაცა საოცარ მდგომარეობაში მოვიდეს იგი. ეხლა ჩვენ ასევე რა თქმა უნდა ვიცოდეთ ის ტექნიკა ლოცვისა, როგორ უნდა ვილოცოთ. როგორც ყველა მამა გვარიგებს ჩვენ, აუცილებელია რომ ყურადღება მოიკრიფოთ ლოცვის დროს და ყველა ლოცვის სიტყვას ჩაუკვირდით. რა ძალიან ძნელი. ძნელია, რა თქმა უნდა ძნელია, ადვილი არის რომ არ ვილოცოთ საერთოდ, მაგრამ ლოცვა არის სათნოებათა დედოფალი და ამიტომ ყველაზე მეტად მას ებრძვის ბოროტი. და რომ გაგვექცესო გონება, მაინც ვაიძულოთ გონება რომ უკან დავაბრუნოთ ლოცვის ტექსტში, ჩავაღრმავოთ და არა მარტო გავიაზროთ თითოეული სიტყვა, არამედ აი მთელი გულით ვილოცოთ. ბავშვი უნდა დაემგვანოს ადამიანი ლოცვის დროს, აი ბავშვი როგორც გულწრფელად რაღაცა ტიტინებს, არა, და თხოვს უფალს, არა, აი ასეთი გულწრფელობით უნდა ილოცოს ადამიანმა და გააწმენდა ეს წმინდით, აი გული, წმინდა გული უფრო კარგად ლოცულობს. ხანდახან ესე გარდა იმისა რომ იფანტება გონება, როგორც უკვე ვთქვი, აი შეიძლება მოვიდეს რაღაცა
ცუდი უსიამოვნო სახეები, რაღაცა ფორმები ან რაღაცა საიზღრობები, კადრები, დიახ, აი კადრები ვით მოდის ეს ხანდახან. ან რაღაც საიზღრობა შეიძლება გაახსენდეს ადამიანს, უბრალოდ კი არ გაახსენდეს, აი ეს მაგვარი და თავისი დემონური მოქმედებით ვაშ თააგონოს ასეთი რა. და ამ დროსაც ნუ შეშინდებითო, მამები გეუბნებიან ესე იგი თამამად მიმართ უფალ შეწევნისათვის და ასე თქვი, რომ უფალი განკაცდა სწორედ აი ამ საძაგლობების, ამ ყველაფერი ცუდის, რომ გაწმინდოს კაცობრიობაში, რომ ეს მოიშოროს და ამიტომ ისე უფალს დაერტენტოს. ზოგი შეშინდება ხოლმე ასეთი რაღაც სახეები, რომ მოდის და აღარ იციან რა გააკეთონ, განსაკუთრებით გამოუცდელ დამწყებ მოცულებს ემართებათ ხოლმე, დამწყებ მოწმუნეებს, ესე ანებს, ზოგი ანებებს უცხოს თავს, რომ ეს რაღაც ეს როგორ შეიძლება ასეც. ზოგი სასოწარკვეთილებაში ვარდება, რომ თურმე რა ქონია სულში ეს რაღაცა, ეს რა სახეები მახსენდება, ეს რა ყოფილა სინამდვილეში, ეს გალედან, უნდა ვიცოდეთ, გალედან არის მოსული დემონის, ასე ვთქვათ, ხიბლია დემონის შურიზიება იმისათვის, რომ ჩვენ ლოცულობ და ჩვენ ლოცვა გსურს. ასე რომ, ესე იგი, აი ეს მომენტი უნდა ვიცოდეთ ჩვენ. ამავე დროს ერთი რამე უნდა ვიცოდეთ, რომ ლოცვა თუ კი არ გვინდა, ჩვენ ლოცვა უნდა დავაძალოთ ჩვენ თავს. და როდესაც დავაძალებ ჩვენ თავს, მერე უკვე განწყობა, ზოგი ამბობს, აი განწყობა არა მაქვს ლოცვის, მაგრამ ლოცვის განწყობა ხშირ შემთხვევაში მოდის სწორედ ლოცვის დროს. ანუ ადამიანი როდესაც იღწვის, აძალებს თავის თავს, მერე უკვე ეს ლოცვის განწყობა მოდის და ეს აქვს. ისე მამები იმასაც ამბობენ, რომ როდესაც ადამიანს სულ უფრო ნაკლებად უჩდება სურვილი ლოცვისა, ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე იგი აღარ არის ჭეშმარიტი ქრისტიანი, იმიტომ რომ ლოცვის გარეშე ქრისტიანი არ არის. მაშინ რა უნდა გავაკეთოთ ამ დროს? ამ დროს უნდა ვეცადოთ, ვიკითხოთ სახარება, წმინდა მამათა ცხოვრება, მივიდეთ ტაძარში, აი ტაძარში, ტაძარში ყოფნა ძალიან ის აძლიერებს ადამიანს, უკვე განაწყობს ლოცვისათვის და დავაძალოთ თავი, აი ფსალმუნის კითხვა, მერე კი უფრო მეტად იწვევს, აღვივებს კიდე ლოცვის, სხვა ლოცვების წარმოთქმის სურვილსაც და რაღა თქმა უნდა ესე ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ. ლოცვის დროს უნდა გვახსოვდეს ჩვენ და უნდა გქონდეს მტკიცერწმენა იმისა, რომ უფალს ყველაფერი შეუძლია. ანუ უფალს შეუძლია ჩვენი ლოცვის თხოვნის აღსრულება, თუ კი ეს რა თქმა უნდა სათნო არის უფლისათვის და ამის მრავალი მაგალითი არსებობს. ჩვენ წინასაუბრისაცაც მოვიტანეთ ეს მაგალითები და დღეს მინდა მოვიტანო ერთი აკლება ცნობილი მაგალითი. ეს გახლავთ წმინდა ალექსანდრე ღვიძალეთა მონასტრის წინამძღვრის მაგალითი, რომელიც ერთ წარმართს ხვდება, ცოტა დრო დავხშოთ და მოკლედ მოყვები. ერთ წარმართს უხსნის ქრისტიანობის შესახებ და ხაეს წარმართი ალიჯერებს, ეუბნება, რომ ეს თქვენ რასაც ყვებითო, ეს ზღაპრები არა, ხა დღესაც ხო არის, ხო ზოგიერთი რო იწვის. ხო და ილია წინასწარმეტყველის ამბავს მოუყვება ის, რომ ილია წინასწარმეტყველო მას მისი ლოცვითო, მაშინ როდესაც ქურუმებმა ილოცეს, თელდღე ლოცულობდნენ და სამსხვერპლოზე ვერ გადმოვიდა ესე იგი ცეცხლი და ილია წინასწარმეტყველმა ერთი ილოცვა და ცეცხლი გადმოვიდა, მის ზვარაკით დაწვა, შეშაც დაწვა, ქვებიც დაწვა და წყალიც ამოაშო და მიწაც დაწვა და შემდეგ ეს ცეცხლი იმ ქურუმებზე გადმოვიდა და ისინიც და ესე იგი შეიმუსრებდნენ. ხო და ეს ეუბნება, რომ ეს ხა კარგი, მას უყვები, მე ამჯერაო და შენც ხო ხარობთ ის მონაო და ქრისტეს მონაო და მოდი აბა შენი ლოცვა, აგერ ჩვენ წინ ამდენი ფიჩხიო და გადმოვიდეს ამას ცეცხლიო და ჯერო შენო შენ მერთებს მიმართეო წმინდა ალექსანდრე ეუბნება, არაო მეო არა მაქვს ისეთი კარდიერება, ისეთი ძლიერი არაო ლოცვაში, რომ ხა ჩვენ შენი ლოცვაო და ილოცეს ეს მართლა გადმოვა ცეცხლი და დაწვავს ამას და ისე შეეშინდება ამ წარმართს, რომ მე ჩემზეც არ გამოვიდეს ეხლა ცეცხლიო და ესე იგი გაუგნდება და შეზარავს ამას და უნდოდა რომ ყოველთვის მოეთხრო და წამოიძახა მართლაც დიდია ღმერთი ქრისტიანეთა და უნდოდა ყოველთვის მოეყოლა, მაგრამ ამან უთხრა სანამე ცოცხალი ვარ არ მოყვება და შემდეგ გარდაცვალების შემდეგ ყვებოდა იგი ამას. Ну а я сет рано შემთხვევები იყო ქრისტიანთა ცხოვრებაში და ეხა ის ზოგი შეიძლება იყოს კიდე ახალ რატო არის
წმინდა მამები ამბობენ რომ ბოლო ჟამსაც იქნებიან ცოტა მაგრამ იქნებიან ადამიანები რომელსაც შეუძლიათ სასწავლებლის მოხდენა მაგრამ საჯაროდ ისინი ხალხის წინაშე ამ სასწავლებლებს ლუცით აღარ მოახდენენ იმიტომ რომ უკვე ამხმელი აღარ იქნება და ესე იგი ამ მომხდარ სასწაულსაც კი იგნორირებას გაუკეთებენ, უკუაგდებენ, დასცინებენ და კიდევ უფრო მეტ სოდვაში ჩავარდებიან. ზოგიერთ შემთხვევაში, ამიტომ ესე იგი, თავს შეიკავებენო, ესე გამოცილი სულიერად ბრძენი ადამიანები, ვისაც თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ საერთოდ არ ხდებოდეს. ლოცვით სასწაულები ბოლომდე, ბოლო ჟამამდე რა თქმა უნდა მოხდება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მამაზურო, მე შეგახსენებ გვესაუბრებოდა დეკანოზის ზურაბ ცხოვრობაზე.